2023 წელს სახელმწიფო ბიუჯეტიდან პრემიის და დანამატის სახით დაახლოებით 414 მილიონი ლარი გაიცა, რაც ბოლო 10 წლის რეკორდული მაჩვენებელია. თან აქ ისიც უნდა ვთქვათ, რომ ეს მონაცემები არ ფარავს ადგილობრივ თვითმმართველობებს, სახელმწიფო შეფესებს და აიპებს. კიდევ ერთი საინტერესო გრაფიკა მინდა გაჩვენოთ. ეს სურათიც მოხვდა IDFI-ის ყურადღების ცენტრში და ეს უკვე სტატისტიკის სამსახურის მონაცემებია. 2023 წელს სახელმწიფო სექტორში დასაქმებული იყო დაახლოებით 321,000 ადამიანი, რაც ასევე ბოლო 10 წლის რეკორდული მაჩვენებელია. რა ამბავს ყვებიან ეს რიცხვები? გოგა თუშურაშვილი მიერთდება ახლა სტუდიაში. მოგესალმებით გოგა. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მოკლედ რეკორდს რეკორდზე ხსნის, ხო, საჯარო სექტორი აი ამ სტატისტიკით რასთან გვაქვს საქმე და რა ტიპის სურათს ვაკვირდებით? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მოწვევისთვის. ნამდვილად ციფრებს, როგორც ვაკვირდებით, უკვე წლებია IDFI ამ კუთხით ქვეყნის ბიუროკრატიული ზომის მხრივ დაკვირვების თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, უწყვეტად ახორციელებს მონიტორინგს და როგორც ჩანს წლების მიხედვით, მიუხედავად იმისა, რომ არაერთხელ იყო ასე ვთქვათ დაპირება იგივე ბიუროკრატიული აპარატის ოპტიმიზაციასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, ვხედავთ, რომ წლიდან წლამდე მაინც იზრდება ეს მონაცემები. ამ კუთხით, აი ზოგადად აი შრომის ანაზღაურების მოწესრიგების კუთხით რო შევხედოთ, ყველაზე ასე ვთქვათ ხელშესახები რეფორმა იყო ეს კანონი, რომელიც მივიღეთ 2018 წლიდან საჯარო დაწესებულებებში შრომის ანაზღაურების შესახებ, რითაც დაწესდა ასე ვთქვათ სახელმწიფო დანამატებზე 20%-იანი ზღვარი და პრემიებზე, ანუ ფულად ჯილდოებზე 10%-იანი ზღვარი. ამან გარკვეულწად მოკლევადიან პერიოდში გარკვეული შედეგი გამოიღო. 2018 წლის მონაცემებს თუ ნახოთ, წინა წელთან შედარებით გარკვეულწად ოპტიმიზირება მოხდა ამ თანხების, თუმცა შემდეგ წლებში უკვე ჩვენ როგორც ხედავთ, წლიდან წლამდე კვლავ იზრდება ეს თანხები და 2023 წელს მივიღეთ ის მაჩვენებლები, რომლებიც უკვე კანონის მიღებამდე არსებულ მაჩვენებლებსაც აღემატება. ну ам ყველაფერს შეიძლება არაერთი მიზეზი თავხსნათ, ხო, ეს ყველაფერი იგივე ის ფაქტი, რომ მაგალითად ბიუროკრატიის ზომაც იზრდება, ესაც გარკვეულ გავლენას ახდენს ზოგადად პრემია დანამატების მოცულობაზეც. აგრეთვე მოგეხსნებათ, რომ იგივე საკლასო დანამატები პროცენტულად მიბმული არის თანამდებობის სარგოზე და უკვე 2 წელი არის დაწყებული არის ყოველწლიური ზრდა სარგოების და შესაბამისად ამანაც გავლენა იქონია. მაგრამ ჩვენ ყველაზე პრობლემულად მივიჩნევთ იმ ფაქტს, რომ ამ კანონ მა ასე ვთქვათ ვერ დაარეგულირა და კანონის მოქმედების მიღმა დარჩა მთელი რიგი საჯარო დაწესებულებები, ხარჯავი დაწესებულებები, რომლებზეც არ გავრცელდა ეს კანონი და შესაბამისად, ну, იქ შეგვიძლია ვთქვათ თამამად, რომ კვლავ ქაოტურად მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, ეს. რომელი უწყებებია ესენი და ვთქვათ აი ამ სურათში, ვთქვათ ეს სტატისტიკა რო ჩავშალოთ უკვე უწყებების სურათში, დავინახავთ თუ არა ამ ტენდენციას, რომ სწორედ სადაც ვთქვათ კანონი არ მოქმედებს ზღურების ნაწილში ზუსტად აღხდება, ასე ვთქვათ, ზრდა პრემია დანამატების მნიშვნელობა. უწყებების ჩამონათვალი საკმაოდ დიდია, თუმცა აქ აღსანიშნავია ძირითადად ის ძალოვანი უწყებები სასამართლო სისტემა, პროკურატურა, სადაც ასე ვთქვათ, და სწორედ ეს უწყებებია დღეს გამოვაქვეყნებთ მათ ჩამონათვალსაც დეტალურად, სადაც ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი წილი მოდის იგივე ამ პრემია დანამატებზე და ეს ზდაც სწორედ მსგავს უწყებებშია. იგივე აი მაგალითად რო დავაკვირდეთ, თქვა სასამართლო სისტემა რო ავიღოთ ან პროკურატურა, შრომის ანაზღაურებაში პრემია დანამატების წილი არის დაახლოებით 30%-იან ზღვარზე, როდესაც როგორც აღნიშნე ის კანონით, რომელიც მათ სიარჩელდება, დაწესებულია 20%-იანი ზღვარი. აგრეთვე რომ ავიღოთ თქვა შინაგან საქმეთა სამინისტრო 2023 წელს გაცემულია დაახლოებით 100 მილიონი ლარის დანამატი და რაც ნუ ძალიან დიდი წილი არის ზოგადად მთლიან თანხაში, რომელიც ამ კუთხითაა გაცემული. სასამართლოებში, პროკურატურაში ჩვენ ხედავთ, რომ საკმაოდ ხელფას აღემატება ზოგ შემთხვევაში, ანუ სარგურაცაგან სულ იმაზე მეტი დანამატის სახით არ დაწესებული და ნუ ეს პოლიტიკა გრძელდება და ფაქტობრივად ამ კანონის მიღებამდე, რაც ზოგადად მთლიანად შრომის მთლიანად სხვა საჯარო სექტორშიც იყო ეს პრაქტიკა, ეს უკვე შენარჩუნებულია ამ მსგავს უწყებებში, რაც ნუ ასე ვთქვათ სახელმწიფოს აძლევს ესეთ შემთხვევაში უფრო მეტ ბერკეტს, რომ ამ მსგავს პოლიტიკაზე
მეტი ზეგავლენა ქონდეს არ იყოს რეგულირების ჩარჩოებში და ნუ მათი შეხედულებისამებ გადაწყვიტონ იგივე თუ კონკრეტულ პოზიციებზე რაოდენობის დანამატი თუ პრემია გასცეს. გოგო, რამდენად სრულყოფილია ეს სტატისტიკა, რამდენად ხელმისაწვდომია ეს სტატისტიკა და რამდენად ჩანს თქვათ დასაბუთებები გამჭვირვალობის თვალსაზრისით იმ ნაწილში, რომ თქვათ ახსნილია, რომ აი თქვათ აი ამ უწყებას კონკრეტულად თქვათ ეკუთვნოდა აი ამის და ამის გამო აი ეს დანამატი. აი ეს რამდენად არის, იმიტომ რომ თავად ესე თქვათ დაჯილდოვებაში ადამიანების, რომლებიც თქვათ კარგად ასრულებენ სამუშაოს, აქ ვერ ხვედავ პრობლემას, მათ შორის ვერც სახელმწიფო ბიუჯეტიდან, თუ კი ეს ესე თქვათ დასაბუთებული იქნება იმ ადამიანების მიმართ, ვინც ავსებენ ამ ბიუჯეტს. ზოგადად ბოლო წლებში, განსაკუთრებით 22 წლის ბოლოდან, ინფორმაციის ხელმისაწვდომობის კუთხით მნიშვნელოვანი პრობლემებია. მსგავს მონაცემებს თუ პრობლემო თუ ვიღებდით წინა წლებში მთელი რიგი უწყებებისგან, უკვე ფაქტობრივად ჩაშლილი მონაცემების მიღება წარმოუდგენელია ნებისმიერ სამინისტროსთან და ნუ ძირითადი მხარჯავი დაწესებულებებიდან. ასევე იგივე სახელმწიფო აუდიტის სამსახურების დასკვნებიდან ხედავთ ხომ, იმიტომ მათ მიუწვდებათ ხელი მსგავს მონაცემებზე, როდესაც ისე აღინიშნება დასკვნებში, რომ ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც არ ხდება დასაბუთება და არ არის ზოგადად ეს დანამატის დაწესება და პრემიის დაწესება მის საფუძვლებში არ არის შესაბამისობაში იმ კანონის მოთხოვნებთან, რითაც შეიძლება გაიცეს თქვათ კონკრეტულ პირზე სახელფასო დანამატი იქნება თუ ეს ფულადი ჯილდო. შესაბამისად ამ კუთხით, გამჭვირვალობის კუთხით მნიშვნელოვანი პრობლემები არსებობს ქვეყანაში და ნუ იგივე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის გასაგებია, რომ სახელმწიფო ბიუჯეტის ნაწილში აქვეყნებს მონაცემებს, მაგრამ ამის მიღმა არიან ძალიან ბევრი უწყებები, ხო, რომლებიც უშუალოდ სახელმწიფო ბიუჯეტიდან არ იღებენ დაფინანსებას, მაგრამ მოიხმარენ სახელმწიფო რესურსს, იგივე როგორც ახსენეთ დასაწყისში გადაცემისა, ეს არის სახელმწიფო კომპანიების ტიპების საკუთარი შემოსავლების ნაწილში, ასევე მუნიციპალიტეტები და ასე შემდეგ, სადაც ასევე მნიშვნელოვანი სახელმწიფო რესურსი მიემართება და თუ ნახავთ იგივე ბიუჯეტის მონიტორის ვებგვერდს, იქ ნახავთ, რომ 2020 წლიდან ფაქტობრივად სახელმწიფო აუდიტის სამსახურის თვისაც აღარ ხდება ასე ვთქვათ თანმიმდევრულად ამ მონაცემების მიწოდება, რომ მოქალაქეებს მერე ამ ბიუჯეტის მონიტორის საშუალებით გახადოს ხელმისაწვდომი. შესაბამისად ეს მონაცემები ჩვენ ვეყვდნობით მხოლოდ სახელმწიფო ბიუჯეტში ასახულ მონაცემებს. ასევე იგივე აი ახსენეთ ბიუროკრატიის მონაცემები, ხო? ეს ფაქტობრივად არის შეფასებითი მონაცემები, რომელსაც საქსათი აქვეყნებს და არის გამოკითხვის სამუშაო ძალის გამოკვლევით მიღებული მონაცემები, თუმცა რეალურად ჩვენი დაკვირვებით მასშტაბი გაცილებით მეტი შეიძლება იყოს იგივე ამ 320,000 ადამიანზე, იმიტომ თუ ავიღებთ ცალკეულად გაბნეულად არსებულ მონაცემებს და დავაჯამებთ, ნუ აჭარბებს ამ ციფრს და შესაბამისად ქვეყანაში არ არის ასე ვთქვათ უწყება, რომელიც პასუხისგებელი იქნება, რომ კონსოლიდირებულად მოახდინოს ფაქტობრივი მონაცემების აღრიცხვა სახელმწიფო უწყებებში დასაქმებულთა შესახებ. იგივე მაგალითად ფინანსთა სამინისტრო შეიძლება აქვეყნებდეს საბიუჯეტო ორგანიზაციებში, ანუ სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსების ფარგლებში დასაქმებულთა შესახებ მონაცემებს, თუმცა მუნიციპალური IP-ების შესახებ მაგალითად ინფორმაცია თუ შენ ცალკე არ მოითხოვე ამ აი მუნიციპალიტეტებიდან, ისაც თქვათ ბოლო უკვლევით ჩვენ რომ გავაგზავნეთ 64 მუნიციპალიტეტში, პასუხი მივიღეთ 34 მუნიციპალიტეტში. შესაბამისად კონსოლიდირება ამ მონაცემების ფაქტობრივად შეუძლებელია და კიდე უფრო სრული სურათი გაცილებით მასშტაბური იქნება, რომ არსებობდეს ამის მონაცემები. და საბუთება თუ მოგისმენიათ იმასთან დაკავშირებით, თუ აი ეს უწყებები, რომლებიც ჩვენ ჩამოთვალეთ, ძირითადად ძალოვანი უწყებები, სასამართლო ხელისუფლება, ხო, რატომ მათზე რატომ არ ვრცელდება ეს უწყებები? Ну, დასაბუთება ამ შემთხვევაში ერთადერთი დასაბუთება მე რაც მომესმენია, ეს არის ესენი განსხვავებული სპეციფიკის მქონე უწყებები არიან. Ну, შესაბამისად ის კოეფი მოიხსენებათ შრომის სანაზღაურების ახალი კანონი, როდესაც მიიღეს, იქ იყო კოეფიციენტების სისტემაზე გადავედით და ფაქტობრივად კლასების მიხედვით, როდესაც დაიყო, ასე ვთქვათ, რანგების მიხედვით საჯარო მოსამსახურეები, იქ მიენიჭათ ყველას თავისი კოეფიციენტი. შესაბამისად, ნუ ამ ზღურებში როგორც
ისინი აღნიშნავდნენ, ასე ვთქვათ, ვერ ხვდებოდა კარგად მისადაგება ამ უწყების დასაქმებული თანამშრომლების შესაბამისად ისინი დარჩნენ რეფორმის მიღმა. Თუმცა ჩვენ მიგვაჩნდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ თქვათ, იგივე შეიძლება ამ კოეფიციენტების სისტემაში ვერ მოხვედრილიყო, აუცილებელი იყო, რომ რაღაც ერთიანი ამ კანონის ფარგლებში შექმნილიყო განსხვავებული, რაც გარკვეულ ჩარჩოებში მოაქცევდა და იგივე კონკრეტული უწყების ხელმძღვანელს არ მიცემდა ერთპიროვნულ უფლებამოსილებას, რომ მისი შეხედულებისამებრ გადაეწყვიტა თუ თქვათ კონკრეტულ პოზიციაზე, ასე ვთქვათ, რა ანაზღაურება და რა ტიპის სახელფასო დანამატებს გაცემდა თუ პრემიებს და ასე შემდეგ. აი, ეს გამჭვირვალობა არის თუ არა ასე მნიშვნელოვანი, რაღაც გარკვეული, არ ვიცი რა დავარქვა ამას, აი რაღაც სოციალური სამართლიანობისთვის, ხომ? იმისთვის, რომ ვთქვათ, გადასახადის გადამხდელსაც ჰქონდეს განცდა იმისა, რომ მის მიერ ბიუჯეტში შეტანილი თანხა ამ ნაწილშიც სწორად არის განკარგული, ხომ? ანუ ვთქვათ, ახლა როდესაც ამ მოვლენებს ვადევნებთ თვალს, ვთქვათ, რუსულ კანონთან მიმართებით, რაც ხდებოდა, ასე ვთქვათ, მთავარ გამზირზე და არა მარტო მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და ამის შემდგომ, როდესაც ვთქვათ, მოქალაქეები იგებენ იმას, რომ ვთქვათ, დანამატები და ასე ვთქვათ, წახალისება და პრემიები იზრდება მათ შორის ვთქვათ, ამ უწყებების მიმართაც, რომელთანაც შესაძლოა პირდაპირ შეხება ჰქონდათ ამ ადამიანებს, ანუ აი რამდენად სამართლიანია ეს და აი ამ ნაწილში რა შეუძლია ძლია სახელმწიფოს გააკეთოს, რა ტიპის გამჭვირვალობა შეიძლება უზრუნველყოს, რომ ერთის მხრივ არ დაიჩაგრონ ის ადამიანები, ვინც კარგად მუშაობენ და მართლაც ეკუთვნით პრემიები, მაგრამ მხოლოდ სუბიექტურ გადაწყვეტილებაზე ხელმძღვანელის არ იყოს და დამოკიდებული, ესე ვთქვათ, მთლიანად. რა თქმა უნდა, ზოგადად საჯარო სექტორში სამართლიანი სახელმწიფო პოლიტიკის უზრუნველსაყოფად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ იყოს გამჭვირვალობა უზრუნველყოფილი. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ამის გარკვეული სახის ვალდებულებები არსებობს, ხო? იგივე ინფორმაციის პროაქტიული გამოქვეყნების ვალდებულება აქვს სახელმწიფოს აღებული, რაც ძირითად ნაწილში მხოლოდ მინიმალურად სრულდება. ასევე მათ აქვთ კანონმდებლობით ვალდებულება, რომ მოთხოვნის შემთხვევაში, საჯარო ინფორმაციის მოთხოვნის შემთხვევაში გასცენ ეს ინფორმაცია, რომელიც დაკავშირებულია იგივე ვთქვათ თანამდებობის პირების მიერ მიღებული ეს უკვე სახელობი და გვარი ჩაშლილი მონაცემები და ასე შემდეგ. თუმცა ამ კუთხით ძალიან დიდი პრობლემებია, ანუ არ გაიცემა ეს ინფორმაცია და ამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი და წამახალისებელი არის ის ფაქტი, რომ არ არსებობს ქვეყანაში მექანიზმები, რომელიც ასე ვთქვათ, ამ კანონის აღსრულებას უზრუნველყოფს. ჩვენი ერთადერთი ბერკეტი არის, რომ იგივე აწარმოოთ ამასთან დაკავშირებით სამართლებრივი დავები, თუმცა მოგეხსენებათ, შეიძლება ეს დავა გაიწელოს 3 წელი, ანუ უფრო მეტი, და ანუ ფაქტობრივად არც ინფორმაცია, რომ მოიგო ეს სასამართლო დავა, არც ინფორმაციას ქონდეს უკვე ის წონა და ხარისხი, რაც რეალურად იმ მომენტისათვის იქნებოდა ღირებული. ასევე აი ამ გამჭვირვალობის თვალსაზრისით ეს კანონმდებლობა ვერ უზრუნველყოფს იმას, რომ თქვათ, არ არსებობს არანაირი სანქციები, ხო? იგივე ეს კანონი, როგორც ახსენეთ, ეგრეთ წოდებული რუსული კანონი, მოგეხსენებათ, რამხელა ჯარიმებს აწესებს, ხო? თუმცა საჯარო დაწესებულებას თუ არ გასცემს ინფორმაციას, არანაირი ვალდებულება ამასთან დაკავშირებით და არანაირი სანქცია არ არსებობს. ამ კუთხით იყო იგივე ინიცირებული ინფორმაციის თავისუფლების შესახებ კანონი ჯერ კიდევ 2015 წელს, რომელიც დღემდე თაროზია შემოდებული და ფაქტობრივად რეალურად, რომ ხელისუფლებას გამჭვირვალობის სურვილი ჰქონდეს, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა პირველ რიგში მსგავსი ტიპის კანონებს მიიღებდა, რომელიც თავად ხელისუფლების გამჭვირვალობას უზრუნველყოფს. სულ ბოლოს, ანუ კორუფციის აღქმის თვალსაზრისითაც რომ შევხედოთ, აჩენს თუ არა ეს ეჭვებს პოლიტიკურ კორუფციასთან მიმართებით, როდესაც გაუმჭვირვალეა დასაბუთება არ არსებობს თუ რატომ
გაიცავთ თქვათ ეს პრემიები და დანამატები? Ну, коррупციის ნაწილში პრემია დანამატს რომ თავი დავანებოთ, სხვა მხრივ გამჭვირვალობა არის ერთ-ერთი წამახალისებელი, ასე ვთქვათ, გამჭვირვალობა იგივე ამ коррупციის მხრივ მდგომარეობის გაუარესების თვალსაზრისით და არის ხო არაერთი შემთხვევები, რომელიც ფაქტობრივად ყოველდღიურად ხდება, ხო სხვადასხვა ორგანიზაციების მხრიდან გამოვლენა თუ სხვადასხვა коррупციული სავარაუდო ფაქტების, თუმცა აქ მეორე არის უკვე რა რეაგირება ხდება იგივე ამ შემთხვევებზე. ჩვენ იგივე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის დასკვნები რომ ავიღოთ, არის შემთხვევები რომ ვიგებთ გარკვეულ სავარაუდო შემთხვევებს, თუმცა უკვე ეს წლებით, ასე ვთქვათ, ყოველგვარი რეაგირების გარეშე არის დატოვებული. მადლობა გოგა საქმიანი საუბრისთვის. გოგა თუშურაშვილი IDFI-ის კვლევითი მიმართულების ხელმძღვანელი იყო ჩემთან ერთად.